მოგესალმებით ეს მობაილის საზოგადოება დღეს დიდი ფეხბურთია და იმედია საქართველოს ეროვნული ნაკრები გვასახელებს რა თქმა უნდა TikTok-ზე ფურთების შეგროვება არ დაგავიწყდეთ დღეს 8 საათზე აუცილებლად სტადიონიდან გავუშვებთ ლაივს და გამოუშვით ფურთები და ფურთები ვიგებთ დღეს ეხლა ამ ვიდეოს რაც შეეხება მინდა ჩაგიწეროთ თუ რა გადმოყვა 21-დან ჩემი გუნდის განხილვა რა იყო 21-ში რა დარჩა 20-22-ში პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ კონამი მიპადარკა 60 კონტრაქტი საიდანაც დამჩა 20 რაც შეეხება ჩემს გუნდს night team-ში შევიდეთ game plan-ში შევიდეთ მოდი ჯერ ამ გუნდით ვთამაშობ ეხლა ანუ მოგახსენებათ ჩემი გუნდის ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ stream-ზე და როგორი გუნდი ყავდა. Ну, ეხა თვალი ვერ ეჩვევა 20-21-22-ს, მაგრამ მაინც ყავს მწვნელი გვარდიოლა პოზიციონ ჯეიმსი 97-ზე. 1-2 ფეხბურთელი მაგალითად პატრიკ ვიეირა და აი აქ გარეთ ბეკენბაუერი, კანი და ვიღაცები მესიც ცოტა არასწორად დაუბუსდე, არასწორად დაუბუსდაში გულისხმობ აი ამას, რომ აი გარდნაც ეთყობა ოვერალი ეგრეთ წოდებული შეთამაშება დაბალი აქვს, ნუ მესის ასე თუ ისე გამიმართლა, რომ ცოტა მაღალი ქონდა. ამას ნახეთ 99 აქვს და აი ამას აქვს 80. ახლა რაც შეეხება ჩემს გუნდს, ნუ გუნდში ნახეთ რომ ყველა მაქსიმალურ ლეველზე მყავს დაბუსტული. ჰოლანდი ძალიან კარგი ქარდია, კილიან ბაპი 99-ზე, ნედვედი 95-ზე, ინიესტა 99-ზე და კიმიხი ძალიან შესანიშნავი დემეეფია, პატრიკ ვიერა 20-22-ში მინდა გითხრათ რომ გააფუჭეს. რა შეეხება 12 მილიონი კიპი გამომყვა 2000 კოინი საიდანაც ვერც ერთი ლეგენდა ვერ დაგვაგდე. My team-ში შეგახედებთ 4 მწვნელი მყავს. Ai კონტრაქტი ნახეთ, ნუ 20 კონტრაქტი მაქვს, 60 გადმოყვა. Ai ჩემი გუნდი ამ მომენტში ახლა ასე გამოიყურება. ბეკენბაუერი, კრუიფი, ინიესტა, ბაპე, პატრიკ ვიეირა, ნახეთ კიმიხი, მესი, იკერ იკსონ კასილასი, წყობაში რო ჩავს 98 ხდება და ეს წვნელის დამსახურება, ანუ ზოგს ხოვ თქვით რომ ოვერალს აკლებსო, ანუ წვნელი თუ გეყოლებათ კარგი, ოვერალს თვითონ უმატებს. Guardiola რო თქვა ასე ეს არის ჩვენი რონალდინიო გაუჩო 99-ე ადის ასევე ყავს ჩვენ ოლივერ კანი, პავლო მალდინი, ზიკო, დელპიერო ძალიან მომეწონა SS-ზე და FC-ზე, მესი, ლევანდოვსკი, ჟერარდი, მარკო ვან ბასტენი, ეს კარიმ კარიმოვიჩ, ბენზემა, რომარიო, რუმენინგენი ჯერ ვერ დაუმოღამე 20-22-ში ალბათ დაუმოღამებ და ძალიან კარგად მოიხოდება კალცაინ რუმენინგე, კრიშტიანო რონალდო, კრეატ ფინიშერი ჩვენი კრიშტიანო რონალდო, ვან დაიკი, დე იონგი, პუიოლი, კულიბალი და ასე შემდეგ. Ну, ეხა ცოტა თვალი ამას ვერ ეგუება 20-22-ში, მაგრამ ნელა-ნელა ყველაფერს შევეგუებით. Ну, ეს ლეგენდებს არ მაქვს კონტრაქტები გახანგრძლებული და შეძლებს და გვარად უკვე მერე გავხანგრძლივებთ კონტრაქტებს, ნუ ეს დელპიერო, ნუ აქ ასაკი ხოს, ასაკი 20, ანუ ეს არის 7-73-22 წლის და ეხა თქვენთან ერთად დამაინტერესა, ის დელპიერო იყო აიკონიკი დელპიერო, ხო? ეს აიკონიკი დელპიერო, ეს არის, ხო, ესეც ნუ 22 წლის გავხდიათ, ნუ ეს უფრო ცოტა ბებერია, ის ყავდა დელპიერო, მაგრამ ასე დაუგუსტიათ. Ну, ак Бекеми, Торреси და ასე შემდეგ. მყავს ბევრი რეზერვი. Моглет. Ахла стадионზე მივდივარ, საქართველოს თამაშზე, საქართველომ უნდა მოიგოთ, სანამ გავიდოდი. Майнц თქვი ბიჭებს ვიდეო ჩაუწეროთ, თქო. Адевнет ჩვენი TikTok-ის გვერდს თვალყური და იქ გადავიტანეთ უკვე თითქმის ლაივები, ასე მონეტიზაციის ჩართვას ველოდებით TikTok-ზე, რათა უფრო კარგი full HD ხარისხით გავუშვათ სტრიმები. ასევე YouTube-ზეც გაგზელდება სტრიმები. წარმატებები და ლაიქებს ველოდები. ნახეთ. Ну, ზოგიერთ შელი, რათა ვიშოვო ტრაინერები, ამიტომ შევიმციერდა 500 ფეხბურთელი გადმომყვა 20-22-დან. ახლა დამჩა 157 ფეხბურთელი. სხვა რა შეიძლება გაჩვენოთ შოპში თუ გადავართ
e football point și erti sa demonstrațiu erti contractiv ide da mac o da samia tasi e football point și hoata șoris velo debitro e football point și camua cargi iconician cargi pehpurtele aserom și gildet e football coine bi și ina hota upro ახალგაზრდა და კარგ ფეხბურთელებზია ორიენტაცია გაკეთებული eFootball 2022-ში. ამიტომ გირჩევთ რომ შეინახოთ eFootball coin-ები. Წარმატებები და ყველას დიდი მადლობა. ეს იყო ჩემი გუნდის განხილვა.